თქვენ ასევე მუშაობდით ფიზიკო-ტექნიკურ ინსტიტუტში. მე ბატონო ბაკურმანაც მომიყვა კონტურები ზოგადად ამ ინსტიტუტის და ზოგადად ბევრი გამიგია ტყუილ მართალი ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით. Მე მაინტერესებს თქვენ იყავით თორსდებით პარტკომიტს ამ დაწესებულებას. ბოლოს ვიყავი პარტიული კომიტეტის წევრი. ხო, და მე მაინტერესებს რა კოლექტივია ეს, როგორ ფუნქციონირებდა და ზოგადად რა არის ტყუილ მართალი იმის შესახებ, რა ჩვენ ამ ინსტიტუტზე გაგვიგეთ. მაშინ ჩემ წიგნში ეს ჩასმული მაქვს და უნდა ვთქვა რომ აი მე რო ნიშნავ დამნიშნეს მოსკოვში გავიარე გასაუბრები პარტიული კომიტეტის ზიმნად და ჩამოვედი და მე გავიარე აქ ცენტრალურ კომიტეტში გასაუბრე შევარნაძეს შემეყანეს ასე ინიშნებიან საერთოდ ამ დროს უკვე იქ შეთანხმებული იყო. Სხვაში იქ პარტკომად ინიშნებით? პარტკომად ესტუტეში, ფიზიკო-ტექნიკურში. ხო და შევარდნაძე მეუბნება რომ მე როცა ნიშნავდნენო აქ ცენტრალურ კომიტეტის პირველ მდივნად და გასაუბრებას გავდიოდი მოსკოვში. მაშინ მითხრესო რომ ორი რამის გამო შეიძლება შენ გაგანთავისუფლო თანამდებობით. Ერთი თუ საქართველოში იქნება მასიური არეულობები და მეორე თუ სოხუმის ფიზიკო-ტექნიკური ინსტიტუტი თავის პროგრამას ვერ შეასრულებს. და მიუხედავად იმისა, რომ ეს საქართველოს შინაგანსაკუთრებათა მინისტრი ვიყავი, ამ ხელს გავი, საერთოდ არ ვიცოდი რომ ეს ინსტიტუტი არსებობს. ამის არსებობის შესახებ და რას აკეთებდა ხო? ეს საერთოდ არც არავინ იცოდა. ეს არც გეგმაში შედიოდა საქართველოში, არც ჩანდა. ერქვა სოხუმის ფიზიკო-ტექნიკური და ღია სამეცნიერო ნაწილში რაზეც მუშაობდა ის იყო გამოფენილი და არჩენ იყო დახო. როგორ შეიქმნა? რამდენი ადამიანი მუშაობდა აქ ზოგადად? აი ჩემს იმაში რაც შემოდიოდა ჯამში 10000-ზე გადიოდა. 10000? კი, აბა. ეს გარეთ თავისი საყოფაცხოვრებოთი, თავისი ყველა. ეს იყო ქალაქი. დახურული ქალაქი. Თავის ყველაფერი. Სად იყო ეს ტერიტორიულად? სინოპი აგუძერა. ხა გეტყვით როგორ მოხდა და იმასაც ვერეგარ. რა ხდება? თავდება ომი. მეორე მსოფლიო ომი. და ახლა სტალინი ზანის იყო ბერია ერთმანეთს. და გამოჩნდა რომ ომში ვინ აიღებს გერმანიას ჯარებით ამით არ წყდება ომის შედეგები. ვინ დარჩება გამარჯვებული. საქმე იმაშია, რომ გერმანია მიაღწია არაჩვეულებრივ სიმაღლეებს ყველა მიმართულებით. ჰქონდა თული ორგანიზატორი იყო, ის ფსიქიურად არ იყო გამართული კიდე. და შექმნეს საოცრებები. გერმანიას უკვე ჰქონდა ავიაციური ძრავები. ავიაგამანადგურებელი რეაქტიული უკვე გაკეთებული იყო გერმანიაში. რეაქტიული. როცა ჩვენ ჯერ კიდევ ფანერის იმით დავფრინავთ. ეს გამზადდა. გააკეთეს FAU-1, FAU-2, ეს იყო ბალისტიკური რაკეტები. მიიყვანეს ბოლო. გერმანიაში ატომი დაშალეს. და გერმანიაში ატომური ბომბი არ გაკეთდა. Იმიტომ რომ გერმანმა მესწრება ნახეს რომ გიტლერი ამას აუცილებლად გამოიყენებს და ერთ ბომს რო დაარტყავს თქვა ვაშინგტონს იქნება იმის ეს გამოიწვევს რომ გერმანელს არ დატოვებენ არცერთ დედამიწის ზურს. გამიგე? და შეატორმოსეს. და ასე შემდეგ უდიდესი მიღწევები. და ცხადი გახდა რომ აი მიღწევებს ვინც დაისაკუთრებს ის იქნება მსოფლიოში ყველაზე ძლიერი. და ამერიკელები ახლა რამე გამორჩევათ და გამოაცხადეს ასე, რომ გერმანელი, რომელიც მუშაობს ამ მიმართულებით, ხებულობთ და შევქმნით 5ჯერ უფრო მეტ პირობებს, ვიდრე გერმანიაში ჰქონდა. ანაზღაურებით, მუშაობით, იმით და ის იქნება ყოველმხრივ პრივილეგირებული და ყოველთვის ისასწავლო. ჩაიდო ამას დიდი ფული და ამას ოქროს ბადე თუ რაღაცა დაერქვა ოპერაცია და მიდიოდა თითეულზე მუშაობა. გერმანიაში რა თქმა უნდა ბევრი იყო ხალხი, ვინც იყურებოდა დასავლეთის მით უმეტეს ხედავენ რომ ომს აგებენ, გამიგე, რომ რამენერად დასავლეთთან მოვრიგდეთ და შევაჩეროთ საბჭოეთი, კომუნისტების ყველას ეშინოდა. Теги, чен периас миеца егиве давалеба. Рушем, ну да гадмо и биро, из халхи дес технологии би дес, ни хвала периам ганат гуревул, сапчата кавшечи. Ну да ча ромам пцолаши, чен мивигот ис рацачиро. Да тукенц армоиდგინეთ, რომ ფერია მოახერხა. და ძალიან სერიოზული ნაწილი წამოიღო. Წამოიღო ტექნიკურად თუ ადამიანები წამოიღო? ადამიანებით, ტექნიკით და ყველაფრით. და ეს აფხაზეთში ყავდათ ეს გერმანელებს? აი ბებე, სხვადასხვა იმაშმა ძირითად. უყურახლა როგორ არის? იყო ასეთი მეცნიერი ჰერცი, ვილგელმ ჰერცი, ნობელის პრემიის ლაურეატი, ცნობილი. ნობელის პრემიის ლაურეატი ჰერცი მუშაობდა ურანს. ატომურ თემატიკაზე მუშაობდა გერმანიაში. ქონდა ინსტიტუტი, სახლი, მოწყობილი მთელი ისა და მთელი კოლექტივი მუშაობდნენ ამ საკითხებზე. იყო ასევე მეცნიერი ცნობილი არდენი. მანფრედ ფონ არდენი, გერმანელი. ეს არის კაცი, ვინც გამოიგონა ტელევიზორი. ოსცილოგრაფი. ძალიან დიდი რაღაცები ქონდა გაგა. Რომელიც გააკეთა სინხოფაზატრონი და რომის ინსტიტუტშიც. თუმცა პირდაპირ ასეოდერზე იყო. გადახვიდოდი და ის სადაც გაიყო მე დასავლეთ გერმანიაში. აი აქ უზარმაზარი ინსტიტუტი გაუკეთა გიტლერმა, გიტლერს უყვარდა სასწავლად, შტანდარტერფიურერის წოდება მიანიჭა, პოლკოვნიკი, ესესის პოლკოვნიკი. უმაღლესი ჯილდოთი, რკინის ჯვარი თავისი მუხის იმით. და 350 SSL-ი იცავდა ამ ინსტიტუტს. ყველაფერი იყო დანაღმული. ომის ბოლოსკენ წავიდა. და ერთშენიერ დღეს ეს SSL-ები დებენ იარაღს და ამ ინსტიტუტის ბარდება საბჭოთა ჯარებს. არდენი მეუღლითურთ მოყავთ პადმასკოვიაში, დაჩაზე და ესენი ყველაფერი იქ ლაგდება და მოდის აქ. აი მე როცა უკვე ვიჩნე სალუკვაძე არის გერმანიაში, ხვდება არდენეს. არდენე იმის შემდეგ, წასვლის შემდეგ აკადემიის პრეზიდენტი გახდა, დიდი მეცნიერის. დაწერა წიგნი. აფხაზეთი ჩემი მეორე სამშობლო და აქ აღწერა მთელი ეს პროცესი. მე საიდან ვიცი ასე ნაბიჯ. რომ ჩამოვედით პადმასკოვიაში, იმ დღესვე მოვიდა ბერიას სახლში. ერთ კვირაში მოვიდა ჩემი და ჩამოვიდა შვილებით, ძაღლით, ყველაფრით და მითხრა რომ აი შენი ინსტიტუტი ჭანჭიკიანად ის. ესენი რო წამოიღეს და წამოვიდნენ, ამათთვის უნდა შეექმნათ სამუშაო ადგილი. და მათ შეესთავაზეს სხვადასხვა ადგილი. ეს იყო პადმასკოვი, მოსკოვის ქვემო, ყირიმი და ჩვენი სოხო. სოხომში, სინოვში და აგუძერაში იყო სმეთქო, ასეთი იყო. ცნობილი მეცენატი, უდიდესი მდიდარი ადამიანი, რუსი, რომელმაც ბოტანიკური ბაღი გააშენა და დასასვენებელი სახლი. მას შვილი ავადმყოფი ყავდა და მას აუშენა უზარმაზარი სანატორიუმი და იმათ რომ გადახედეს სოხუმი და სოხუმზე უფრო ლამაზი, თემი სოფლიო აფხაზეთზე უფრო ლამაზ ადგილს ვერ ნახავთ. ტყუილია. შეიძლება უკეთესად გაკეთებული ნახავთ თვითონ რაც აფხაზეთი იყო, ამას არაფერი არ შეედრა. ახერს და მათქეს რომ ჩვენ გვინდა ეს. თქვენ წარმოიდგინეთ რომ გერცი სალამ მოსკოვიდან ჩამოიყვანეს სოხომში. გერცი იყო აგუძერის დირექტორი და მას ერქვა ადდელ გ, გერცის არდენი იყო სინოვში და ის ერქვა ადდელ ა. გერცს რა სახლიც ჰქონდა, კოპიის სახლი დაახვედრეს იქ. ეს საბავშვო ბაღი იყო იმ სახლში გერცის. და ეს მეცნიერები ცნობილზე ცნობილი გერმანელი მეცნიერები ამათ თან ურანი ჰქონდათ. ტონობით ურანი ჩამოიტანეს იქით. და დაიწყო მუშაობა ატომის თემაზე, რომელიც ებარა ბერიას. აი ეს გერმანელები, ვინც ამ საკითხზე ახლოს იყვნენ, მისულები და ნამუშევარი იყვნენ და ისა მოვიდა აქ და მათთან ერთად რა თქმა უნდა ჩვენი მეცნიერებიც ჩასულა. ხემძღვანელები ისინი იყვნენ. და მათ შეუქმნეს ყველაფერობა, როგორ იყო იცი, აი ღობის შემოსაზღვრული 64. თავის საბავშვო ბაღი, თავისი სკოლა, თავისი კვების ობიექტები. ყველაფერი თავისი იყო. გარედან რა და მათ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ომის შემდეგ ასეთ გაჭირვება საბჭოთა თვეში ერთხელ შეეძლოთ ამანათები გაეგზავნათ გერმანიაში ახლობლებთ. იქ ჭირდა. Am xelai masat. Tviton Ardene. Ardene dakta darcha Germania. Mas kedelzi isev ikide is surati rats Germaniashi, sadats Hitleri mas gadatsevs am umaglis jildos Germanis. Es kabinetshi igid. Is Germanis dxe romelis mat kondat Ardene am standarterfiureris formashi gamotsqobili gamodioda da Haigiter da, iqo tashi da, iqo simgherebi ara mixels ar ushti da. Imghere izaxis romelits qebia. 45, 6, 7, 8, 9 წელი, 10. და ეს გერმანელები მე რამდენ ხანს არიან აქ თქვათ? ხრუშჩოვის მოსვლამდე. ნუ ხრუშჩოვი მოვიდა იმისთვის, რომ მათ ესე იგი 59 წელს გაკეთდა ატომური ბომბი. Am მეცნიერებმა უმეტესობა გერმანელებმა მიიღეს სტალინური, ესე იგი სახელმწიფო ლენინური პრემია, ერთი საბჭოთა კავშირის გმირიც გახდა, უზარმაზარი ჯილდოები, ყველაფერი. მათ თავიანთი საქმე, რაც დაკესტრებული ჰქონდა, ყველაფერი გააკეთეს. მოვიდა შემდეგ ხრუშჩოვი და უთხრა, თქვენ ყველაფერი გააკეთეთ, წადეთ სადაც გინდათ. Ai, este este sala de este rațico. Este ne zalit că unele șezlot gamosua calaxi da diodnen este halchit. Este corsiebze da diodnen. Ratcând am metal cu robis cu eșiclan generiru arunda găiețat saidumble. Camie. Tor excursiebim tașii datoiebuli arconda abxazeti isa elebne surate şenurade. Ik საცეკვაო ედნები იყო, ცეკვავდნენ იყო ქართველების მუშაობა. მაგალითად, სოხუმში გაისეირნებდა ეს ხალხი. რა თქმა უნდა. კი ბატონო. რა მეტალყურობა ექნებოდა. რა გაისეირნა. და თქვენ როცა მოგესწროთ, მაშინ რა ხდებოდა ამ ინსტიტუტში? აი მე რომ მოვედით. მე რომ მოვედი, ხო? მე რომ მოვედი აქტუალურ თემატიკაზე მიდის მუშაობა, რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალურია. ეს არის სამხელს უკვე ქართველები არიან, აქ თუ გერმანელები არიან კიდე დარჩენილი. გერმანელები ცოტაა დარჩენილი, ძირითადად ქართველები, მაგრამ ქართველები არიან ძველი თავა, ვინც გერმანელებთან იმუშავებს. და აი მათ ჰქონდათ მუშაობის არაჩვეულებრივი. გერმანელებმა აქ შემოიტანეს შრომის კულტურა. ცხრის ნახევარზე იწყებოდა მუშაობა. 11-15 წუთი აკლია. ისე იყო ლანჩი. და ის ბუტებროტის სახლიდან რო ქონდა წამოღებული თუ იქ აიღებდა თუ ყავა, ეს 15 წუთი იყო 13 წუთი. ამისთვის გამოყოფი. მე პირველის წუთებზე იყო შესვენება სადილზე უკვე. აი მე შევდივარ პირველი დღე და 12 საათია უკვე. და 15 წუთში მეუბნებიან რომ წამოსადილზე ხარ ნასადილი. არა, იმიტომ კი არა ნასადილი. შეხოი უნდა იცოდე სად არის ეს სადილი და დაიმახსოვრე რომ შესვენება არის 57 წუთი. მე თუ რას ვიო 57 წუთში წარმოიდგინე ალამე გები. პოლიტექნიკური ინსტიტუტის ნასტაში შემთხვევით 57 წუთი და 12 წუთიანი ლანჩი. ეს იყო ის კულტურა. ეს ჯამში გამოდიოდა საათი იმ ლანჩსა და იმას შორის აქ 12 წუთი, იქ 50, აქ 13, იქ 57 წუთი. მოდიოდნენ, მუშაობდნენ უმაღლეს დონეზე, 6-ის ნახევარი გახდებოდა, დადებდა, მიდიოდა. ინსტიტუტის დირექტორს რისი უფლება ჰქონდა. ეს უკვე თქვენ დროს, თუ თქვენ ადამიანები იმათ გერმანელების დროს რომ იგივე იყო ჩვენ დროს. ეს მოდიოდა ეს ტრადიცია ყველაფერი. ინსტიტუტის დირექტორს მაშინ ჰქონდა უფლება რომ მიდიოდა და ეუნებოდა კონკრეტულად. შენ ამას რამდენ ხანში გააკეთე? სასტრაფო საქმე. თვენახევარში გააკეთე ერთ თვეში, მიიღებ 200 ხლიფას. ერთ თვეში მიდიოდა გაკეთებულია, იღებდა ჯიბიდან აძლევდა პირდაპირ ფულს. ეს იყო ნუ ყველა თქვენ როცა მიხვედით 10000 კაცი რითია დაკავებული. რა საკეთე? შიგნით უშუალოდ იმაში მუშაობს გაცილებით ნაკლები. Ყველა თემატიკაზე მას შორის კოსმოსი. ესე იგი, მოკლედ გეტყვი რომ რაც კოსმოსში სამხედრო რაკეტები დაფრენავდა. იმის მართვის ავტომატიზირებულ სისტემებს და კვების სისტემები მზადდებოდა სოხუმში. და ეს იყო იმ მეცნიერების გამოგონებები სოხუმის მათი გამოგონება მიყვანილი რეალიზაციამდე და კონკრეტული ეს მიდიოდა ყველაფერი და ეს Să ică ești coboda, este ca tehnologie ursa șoalebe. Este ești coboda, scoada scoa adgilas, să da să ați coba midioda, magram es bloke biak tavidan bolom de ketebot. Carxanați cu anui major. Atcuma onda, iercoa. Опытное производство, всякие там хмаре производство, но амдрос кархана и контент. Якщо сам декаци мушу. Сайдумло объекти го идеаши да сахелице серко. Ყველაფერი გასაიდუმლოებული იყო, სხვათა შორის რომელ სამინისტროს ვეკუთვნოდით ქალაქში არ არინარიცოდა. რომელს ეკუთვნოდით? რომელს საშუალო მანქანათმშენებლობის სამინისტრო ერქვა. Ის იყო ის სამინისტრო, სადაც ახალი ყველაფერი შეიარაღება იქნებოდა. თავდაცვის სამინისტროს ეს მერე გადაეცემოდა, აქ შეიქმნებოდა, გაკეთდებოდა, დაინერგებოდა და მე რაც გაკეთე ის გადაეცემოდა იმას. და თვითონ ეს კოლექტივი როგორ იმართებოდა იქ, ვთქვათ, უფროსებს ვინ ნიშნავდა და მოსკოვი როგორ მიიღებოდა? მოსკოვი ნიშნავდა, მინისტრი იყო სლავსკი, მე რო მოვედი, მაშინ იყო 78 წლის იყო, ეს იყო კაცი, რომელიც დირექტორი იყო იმ კომბინატის, სადაც პირველი ატომური ბომბი აიწყო. Იმ კომბინატის დირექტორი იყო. სამგზის საბჭოთა კავშირის გმირი. საბჭოთა კავშირში სამგზის სოციალისტური შრომის გმირი იყო სულ 15 კაცი. აქედან ერთი იყო ბამბის მომყვანი უზბეკი. მეორე იყო კიდევ ვიღაცა ხრუშოვი. სამგზის სოციალისტური შრომის თანარჩენი 13 ყველა იყო ჩვენი სამინისტროს თანამშრომლები და ისინი. Აი, ატომზე მიიღო, მერე წყალბარდის ბომბზე მიიღო, მერე იმაზე და ну ეს ისეთი ხალხი იყო. და მთელი ეს სისტემა, ამდენი დახურული ქალაქები, ამდენი იმით მისი მართვის არაჩვეულებრივი სისტემა შექმნა ბერია. და ეს ხალხი შეყვარებული იყო ბერიას. Ეს თქვენი თანამშრომლები თქვენ როცა მიყოლეთ? რას ლაპარაკო? ის ვინც ბერიასთან ნამუშევარი იყო და მის დროს ის ბერიაზე მოკლედ და რატო უყვარდათ? რატო მოყვარდათ და ეს იყო აი ყველა მუშაობის საშუალო ბერიამ ჩემო ძვირფასო ეს ფიზიკოსები და ისინი ძალიან ბევრი იყვნენ ანტისაბჭოთა განწყობილების ხალხი. ხო? გახსოვს ხომ? წყალბადის ბომბის შექმნელი თავისწოლიანად იყო სასწაული ისა ანტისაბჭოთა მოღვაწე. ამიგე? ფერიამ ესენი ყველა მოიყვანა აქ და სხვადასხვა სტალინს უთქვია ვერ ხედავო შენ ის ერთი მეორე მესამე იყო ანტისაბჭოთა რაღაც ერო დაჭერდა რა მყავს ხობი შიგნით არიან და აღლა კამერაში რო შეცვარა, აქ შენით არიან და იმას აკეთებენ, რაც ჩვენ მჭირდება, რაც ჩვენ ქვეყანა ჭირდება. არიან და იყვნენ იქ. გამიგე? მაგრამ პირობები ყველა შეუქმნა. აი მაგალითად მე ვარ ახალგაზრდა და წელიწადში ერთხელ ობნინსკში ხდებოდა შეკრება. დირექტორები და პარტკომი. სათხოვდა? ობნინსკში. ეს დიდი რაოდენობა ხდა. აი აქ ნახე პირველად ამდენი სამგზის და ორგზის სოციალისტური შრომის გმირს სად დახავდი ახლა ქუჩაში და იმას. მაინც ბრეჟნევს თუ არ შეეჩეხებოდი და იმას ამდენი ის არავის არ ქონდა. გამიგე? მე და სალუკვაძე ვდგევარ და მოვიდა ასეთ საშუალოზე დაბალი ტანის კაცი. და გადააკოცნო სალუკვაძე. სალუკვაძე ვინ არის? სალუკვაძე არის ინსტიტუტის დირექტორი, სოხუმის ფიზიკო-ტექნიკური ინსტიტუტის. ქართველი ამ დროს დირექტორი. ქართველი, არაჩვეულებრივი პიროვნება. თბილისელი კაცი, მე ამ დონის არა მარტო ფიზიკოსი და ესა პიროვნება ადამიანი არ მინახა. ეს იყო უდიდესი პიროვნება, უდიდესი მეცნიერი, არაჩვეულებრივი კაცი, რა ვიცი. აი, მისგან ბევრი რამე უნდა გესწავლა. ეს ხოდა ახლა რომ გადადო მოტრიალდა ჩემსგან დევნებ ეს ვინ არის? მან მოთხრა რომ ჩემი პარტიული კომიტეტის დივანია გულუა. იმას შევხედა და გულუა საიდან? მე ვიცოდი მათი განწყობა ფერიას მიმართ. მე არ ვუთხარი სოხ, მე ვუთხარი გული რიფში. ფერია ხო გული რიფშელი იყო. შევხედა. შე გულირიფშელი ხარ კი მე ვთქვი გულირიფშელი ვარ შენ ერხეული იციო? თუ რა ვიცით, ერხეული იყო, სადაც ბერია დაიბადა. შენ ბერიაც იციო? კი მეთქი. არაფერი შენ არ იცი. მეთქა. და მე ასე გაგვიყარა ხელი, შუაში დადგა. და რომ შევხედე ალოკვაზე, თქვა მეტყა შტანიო. სამზე სოციალისტურ შრომის ცნობილი მეცნიერი უდესპერო. და გვაჩვენე, აი ამ შენობას ეს ყველაფერი ააშენა ბერია. აი აქ იყო მოზაიკა თუ როგორ მუშაობს ბერია შაბათობას. აი ამ ობნისკის შენებლობას. გამიგე. ახლა ხშირად ამბობენ, ესე იგი მას თავისი სამუშაოს 80% ატომური ბომბის შექმნა. რატომ იყო ასეთი ყურადღება? აი რასაც მეუბნებით, ეს ძალიან ბევრმა არ იცის. 1945 წელს როცა საბჭოთა კავშირი გაცდა საზღვრებს და ეს ევროპის ქვეყნები გახდა სოციალისტური, შემოიერთა. აქეთ გააწითლდა ჩინეთი. გამიგე? აქეთ ეს მეცნიერები და ეს ისაც ამოიღო. საბჭოთა კავშირი იწყებდა ისეთ განვითარებას და ისეთ მასშტაბებში გადადიოდა, რომ ამერიკას უჩნდებოდა ძალიან დიდი თავის სატეხი. ამერიკას და ინგლისის მტრები იყვნენ საბჭოთა კავშირის, რომ სტალინმა მათ ისინი გამოიყენა გიტლერის წინააღმდეგ. და 1945 წელს ამერიკის პრეზიდენტი ტრუმენი ხელს აწერს ბრძანებას, რომ 1947 წელს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ განხორციელდეს ატომური შეტევა. ამ ოპერაციას ერქვა თავისი სახელი, ეს უკვე გამოქვეყნდა, უკვე იმან თავისი დრო წაიღო, მე მაგალითად სვეტეში რომ მივედი, ეს მასალები ნასწორია. ამ ინსტიტუტს რა დაემართა მე საბოლოო ჯამში? საბოლოო ჯამში დარჩა იქით ხარეს, მეცნიერები წავიდნენ, რუსები არ გაჩერდნენ, მაგათ რომ ნახეს რომ ქართველებს ხრიტავდნენ, ის ზოგიერთი 90-იანი წლების დასაწყისამდე ფუნქციონირებდა. რა თქმა უნდა, ბოლომდე. ომის პერიოდში ფუნქციონირებდა. მუშაობდა. ვისთვის მუშაობდა ამ პერიოდში ეს? ამ დროს ხო საბჭოთა კავშირი იყო. აი, როგორ არის სიტუაცია? სოი თუ გახსოვს? არ მახსოვს. სოი იყო ამერიკელების და რეიგანის ასე თავდაცვის სისტემა, კოლგა. კი, ის ვიცი, რომელიც უნდა გაკეთებულიყო ამერიკის თავზე. გამიგე? სოიზე მუშაობდით ჩვენც. როგორც მუშაობდნენ ისინი, ისე მუშაობდით ჩვენ სოიზე. გამიგე? ხოდა ჩვენ ძალიან დიდი მიღწევები გქონდა. იქ სინოპში ორი გვირაბი იყო. სერიოზული იქ ექსპერიმენტები ტარდებოდა და მიწის აი მიწაზე კოსმოსური ვარიანტი კი არა, მიწაზე საექსპერიმენტო ვარიანტი დამზადებული იყო. და ომის დროს სალუქვაძე მეუბნება, რომ მინისტრი ვარო, შევარნაძე და ისო სიგუა მოდიანო ჩემთან. ივედი და შევედით აქ. და შევარნაძე იმან აჩვენა სალუქვაძემ და უთხრა, რომ აი ეს არის ამაშიო ამერიკელები ახლა რამოდენიმე მილიარდს გადაიხდიდნენ. მათ ეს რო კონტენტ. მნიშვნელოვანიაო რა უხსნის შევარდნაძეს, რომ ამა საქართველოს ეს უნდა გამოიყენოს. ჩვენ ძალიან სერიოზული რაღაცა გვიჭირავს ხელში ფიზიკო-ტექნიკური სახით. ეს საუბარი იქ დამთავრდა იმ დღეს, ამის შემდეგ მოსკოვშია შევარდნაძე შეხვედრა აქ ელცინთან. ჩამოდის სოხუმში და მეუბნება მოდის სალაპარაკო, მივედი. რა ხდება მეთქი და ჩვენ ვინდა ვიყავითო ფიზიკო-ტექნიკურ ინსტიტუტში. ვუთხარი თქვენ, სიგუა, სალუქვაძე, მე. აი კოსმოსური ჩვენ ოთხივე. მივედიო და ელცინს რომ გაუწოდე, ხელიო გამოწია, უკან და მითხრა, მე შენ გაჩვენებ, როგორ უნდა ამერიკელებზე SVT-ის მიყიდვაო. ამი გაშიო და უთხარიო რა ამერიკელებს უნდა მივყიდო, არაფერი ასეთი. და შემოვხედა მიყურებს და მეუბნები, ხო არ იცი ეს იმათო ვინ გააგებია მოსკოვში. მე უთხარი SVT-ში რაც არის სალუქვაძემ და მე დიდი ხანია ვიცით. თქვენ იყავით ორ ნიშნს შემოსული. Šenda si godaru, kake bidir tvaneci, onda karku yediriyor. Tidihniz karku oliguak, esage. Esegi, Moskovma es sanishnava dico da rai ikoik, ra potentsiali iko, ai zaham bevremi martulebi. Iseti gamogonebebi iko, iseti ragatsebiz gam, iseti specialistebi iko. Sakartelostvis izgea borjomi moidan martla didi ramismo. Sada is xalqi axla ikhintsun shavda is xalqi. Gaipanda. Ak aris qvatashores Tbilisi patara kollektivi რომელიც შედის დელტაში. მათთან არის კომპაქტირებული სოხუმის ფიზიკოტექნიკურის და არჩა ის ბაზა არის ყურად საჭიროა, მაგრამ საინტერესო თემებზე მუშაობენ და ძალიან საინტერესო ხალხია. მე უნდა ვთქვა, რომ ჩვენდა სამწუხარო. შევარნაძე მიცოდა, მასთან ბევრი ქონდა ნათქვა ნალაპარაკები, სალუქვაძემ პროგრამა დადო საქართველოში. სამხედრო კომპლექსის განვითარებაზე 40-მდე ობიექტი იყოს თავდაცვით ინსტიტუტების საქართველოში უზარმაზარი პოტენციალი იყო. გაიყიდა, განადგურდა, დაიშალა, არ მოკიდა ხელი რა, არ მიეხედა. ეს იყო ის დარგი, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს მოიტანა. Ჩვენ შეერაღების კუთხით და თავად ძალიან ბევრი რამის შექმნა შეგვეძლო, რომლითაც ბევრს გავასწრებდით. Რომელიც უზარმაზარ ეს პოტენციალი გაფუჭდა სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა ამ ნაწილისთვის, საკმაოდ საინტერესო ჩანართი იქნება ჩვენი გადაცემისთვის. მინდა რომ ახლა აფხაზეთის ომამდე მივიდეთ და ის კონტექსტი დამანახოთ, როგორ იწყება. ხო, ერთ რაღაცას იმას ვიზამ, აი ჩანართს. მე ეს ყველაფერი ვთქვი, რომ ისინი წამოიყვანები, როგორ მოახერხა. რითი წამოიყვანა. ხო? გავლენა რა მათ ეს ის პერიოდი იყო როცა მოლაპარაკები დაიწყო ჯერ ისინი იქით არიან მაგრამ ისეთაც ისეთი წარმატებით შეეძლო წასვლა როგორც ადგილზე დარჩენა თუ ეს არაფერი არ ზღუდავდა მათ რო წასულიყო ორი იქით ხარეს თავაზობენ აყვავებულ ამერიკას და ყველა პირობებს მუშაობას და ისა და აქით ხარეს თავაზობენ დაანგრეულ საბჭოთა კავშირს განადგურებული მეურნეობით და ისინი მოდიან საბჭოთა კავშირში რატო აი ეს საკითხი იყო უმთავრესი და აი არდენის წიგნი მე როცა წავიკითხე იქ ყველაფერი გაიხსნა არდენი იქ წერს უბრალოდ რაც წერს ჩვენ მუშაობდით საბჭოთა კავშირში თავაუღებლად იმისათვის რომ შეგვექმნა ატომური იარაღი შეგვექმნა ძლიერი საბჭოთა კავშირი და ამით ჩვენ ვაშენებდით ძლიერ გერმანიას თითქოს სად საბჭოთა კავშირი და სად გერმანია ხო უყურე რაშიას რა იყო ის რაც უთხრა ბერია რომ საბჭოკავშირში წამოსულა ბერიას თქვენ ძალიან მარტივ თქვენ გერმანელი თქვენი მტერი როგორც არის საბჭოთა კავშირი ისევე ამერიკა ჩვენ უბრალოდ დიდ ფრონტზე დაგამარცხეთ რომ მათ ნაკლები არ გაგიკეთეს თქვენი წასვლით ამერიკაში თქვენ ამერიკის სახელმწიფოს გააძლიერებთ სასწაულად და ამერიკა გახდება სუპერ სახელმწიფო Germania darcheba dangreuli, gapartagebuli, Germanias perspektiva ar ekhne. Magram sakmarisia თქვენ წამოხვიდეთ საბჭოთა კავშირში, ჩვენ შევქმნათ ატომური ბომბი, გავხადოთ საპირწონე და ამით ძალას უკვე ვერ გამოიყენებს, პირდაპირ ძალას ამერიკა საბჭოთა კავშირში და ამერიკას ევროპაში დაჭირდება ძლიერი მოკავშირე. Რომელიც საბჭოთა კავშირის დაბალანსებაზე შეეძლება მუშაობა. Ასეთი არის მარტო გერმანია. თავისი ნიჭიერი ხალხით, შრომის მოყვარეობით, სიძნელით და ამერიკა უზარმაზარ ინვესტიციებს ჩადებს გერმანიაში. გერმანია აყვავდება. ჩვენ პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ გერმანიას გავაერთიანებთ. მე მგონია რომ დიდი ნაწილია შეთქმულების თეორიების ამ ყველაფერში და ამიტომ ჯობია რომ საქართველოს კონტექსტს დავუმოწმოთ. შეთქმულება არ იყო ესა, ეს იყო კონკრეტულად გაკეთებული საქმე, მაგრამ მე მგონი ძალიან რთულია ჩვენ დავინახოთ დღეს ამ გადმოსახედიდან ბერიამ რა უთხრა გერმანელ მეცნიერებს გადმოსაბირება. თვითონ წერს რაც უთხრა. მესმის, მაგრამ თვითონ იმას დაწერს რაც თვითონ ჩათვალა და თვითონ გაიგო და არა ის რომ თავისი მე გეტყვით რომ ანუ მე მაინც საქართველოს ნაწილზე მინდა დაბრუნება ჩემთვის ეს უფრო საინტერესოა რომ იმ ნაწილში ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ არც ერთის პირადად არ გვინახავს და მაინც ვეყრდნობით მეორად წყაროებს ჩემი გადაცემის თავარი ხიბლი მასშია რომ ადამიანები ძირითადად საკუთარი თვალით დანახსყვებიან